საქართველოს პრეზიდენტმა ნატოს გენერალური მდივნის სპეციალური წარმომადგენელი სამხრეთ კავკასიასა და ცენტრალურ აზიაში ჯეიმს აპატურაი საქართველოს სახელმწიფო ჯილდოთი ოქროს საწმისის ორდენით დააჯილდოვა. ჯეიმს აპატურაის პრეზიდენტმა ჯილდო პირადად გადასცა. დაჯილდოების ცერემონია ორბელიანების სასახლეში გაიმართა. სალომე ზურაბიშვილმა ჯეიმს აპატურაი საქართველო ნატოს ურთიერთობის გაღრმავებისა და საქართველოს ევროატლანტიკური ინტეგრაციის საქმეში შეტანილი განსაკუთრებული პირადი წვლილისთვის საერთაშორისო ასპარეზზე საქართველოს სუვერენიტეტისა და ტერიტორიული მთლიანობის მტკიცე მხარდაჭერისთვის დააჯილდოვა. ჩვენ ვნახეთ ბოლოს 14 ივნის სამიტზე თუ როგორ არის აღიარებული ჩვენი ეს წარმატებული გზა და რამდენად შორს ვართ მისული იმ მისწრაფების მიმართ, რაც არის ჩვენი მთავარი და უცვლელი მისწრაფება, ანუ გაწევრიანება ნატოში. ეს გზა მიდის წინ და ძალიან მნიშვნელოვანი როლი შეასრულებთ თქვენ, ბატონო ჯეიმს აპატურაი. ეს უდიდესი ჯილდოა, რაც კი ოდესმე მიმიღია და სავარაუდოდ ასეც დარჩება. ამას ვიღებ არამხოლოდ ჩემი, არამედ ნატოს სახელითაც. ამ ქვეყნის მოსახლეობამ ცივილიზაციური არჩევანი გააკეთა, რომ იყოს დასავლეთის ნაწილი. ეს დავინახე პირველივე დღეს და ახლაც ვხედავ. ასევე ცხადად ვხედავ, რომ საქართველომ არსებითად წაიწია წინ ნატოს ევროპისკენ. ვიცი, რომ ხანდახან არის მოსაზრება, რომ ეს არ მუშაობს, ჩვენ ვერ მივიღებთ ამას და არაფერი ხდება. მაგრამ როდესაც დღეს საქართველოს ვხედავ, ეს არის მაღალ პროფესიული იარაღებული ძალები, გაწვრთნილი, გამოსტილი თავსებადი, კარგად ფუნქციონირებადი თავდაცვის სამინისტრო, კარგად ფუნქციონირებადი სადაზვერვო სამსახური. ქართველები იზიარებენ ჩვენს ღირებულებებს სურთ ევროკავშირსა და ნატოში შესვლა. თუ რამე ვისწავლე ქართველების შესახებ, ესა შეუპოვრობა. ქართველებო, არ დანებდეთ, გააგრძელეთ ბრძოლა, ვიდრე საწადელს არ მიაღწევთ, რომ გახდეთ დასავლური ოჯახის ნაწილი. ნატოს გენერალური მდივნის სპეციალური წარმომადგენელი სამხრეთ კავკასიასა და ცენტრალურ აზიაში ჯეიმს აპატურაი თბილისში ოფიციალური ვიზიტით იმყოფება. საქართველოს პრეზიდენტთან შეხვედრამდე ის საქართველოს პრემიერ-მინისტრ ირაკლი ყარიბაშვილს შეხვდა. პრემიერმა ჯეიმს აპატურაი საქართველოს ნატოში ინტეგრაციის პროცესში გაწეული ძალისხმევისთვის და საქართველოს სუვერენიტეტისა და ტერიტორიული მთლიანობისადმი მტკიცე მხარდაჭერისთვის მადლობა გადაუხადა. შეხვედრაზე მხარეებმა ხაზი გაუსვეს ნატოს სამხედრო კომიტეტის ვიზიტის მნიშვნელობას, რომელიც სექტემბერში იგეგმება. ასევე ნატო საქართველოს ერთობლივი წვრთნების როლს საქართველოს თავდაცვის ძალების თავსებადობის გაძლიერებაში. საუბარი შეეხო საქართველოს ოკუპირებულ ტერიტორიებზე არსებულ ვითარებას და შავი ზღვის უსაფრთხოების მნიშვნელობას. დღესვე ჯეიმს აპატურაი საკანონმდებლო ორგანოში იმყოფებოდა და საპარლამენტო უმრავლესობისა და ოპოზიციის ლიდერებთან შეხვედრა გამართა. აპატურაი მოხარულია, რომ ქვეყანაში ევროკავშირის მედიატორობით შეთანხმებული რეფორმების განხორციელება მიმდინარეობს. მან საქართველოში არსებულ პოლიტიკურ ვითარებაზეც ისაუბრა და თქვა, რომ მნიშვნელოვანია პოლარიზაცია დასრულდეს. საქართველოში ახლა ისეთი პოლიტიკური ვითარებაა, რომელიც ყურადღებით დაკვირვებას მოითხოვს. ნატოსთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ საქართველოში პოლიტიკური პროცესი ხორციელდებოდეს, პოლარიზაცია შემცირდეს და პარლამენტმა და მთავრობამ იფუნქციონიროს. ნამდვილად ძალიან გვახარებს იმის ხილვა, რომ ევროკავშირის მედიატორობით შემუშავებული რეფორმები ხორციელდება, რომ პოლიტიკური პარტიების უმეტესობამ ხელი მოაწერა ცვლილებებს, რაზეც შეთანხმება ევროკავშირის დახმარებით იქნა მიღწეული. ასევე გვახარებს ის, რომ არსებობს პროგრესი სასამართლო რეფორმასთან დაკავშირებით და ამერიკის შეერთებული შტატების ელჩი ამ კუთხით ძალიან აქტიურია. ასე რომ მოვლენები სწორი მიმართულებით ვითარდება და ეს პირველ რიგში კარგი ახალი ამბავია ქართველებისთვის, ვინაიდან მათ რეფორმების განხორციელება სჭირდება, რადგან ნატოში შესასვლელად რა თქმა უნდა პოლიტიკური პროცესები უნდა ფუნქციონირებდეს. როგორც ოპოზიციის ლიდერები ამბობენ, ჯეიმს აპატურაისთან შეხვედრისას იმ დაბრკოლებების შესახებ ისაუბრეს, რომელსაც შარლ მიშელი შეთანხმების შესრულების გზაზე ქართული ოცნება ქმნის. ამ მხრივ კი მართლმსაჯულების რეფორმირების და მოსამართლეთა დანიშნვის პროცესის გაჩერების აუცილებლობაზე გაამახვილეს ყურადღება. ჩვენ გვაქვს უკვე აქ გამოკვეთილი ცდელობა ავტოკრატიული რეჟიმების და მათი ერთობის და მათი კოორდინირებული ძალისხმევის, რომ გაავრცელონ გავლენა იმ რეგიონებზე, სადაც ისინი დღეს არ არიან წარმოდგენილი მათთვის სასურველი ხარისხით. ამას წინ უნდა აღუდგეს ნატო, წინ უნდა აღუდგნენ ჩვენი სტრატეგიული პარტნიორები და მათ უნდა გააძლიერონ ძალისხმევა იმისათვის, რომ ავტოკრატიული რეჟიმების სტელობამ წარმატებას ვერ მიაღწიოს. საქართველოს მხრიდან აუცილებელია დემოკრატიული რეფორმების განხორციელება, რომელიც გამომდინარეობს შარლ მიშელის დოკუმენტის შეთანხმებიდან.
NATO-ს კომუნიკეში იყო ცალსახად ხაზგასმული ეს იყო უპრეცედენტო ასეთი ფაქტი, როდესაც შიდა პოლიტიკური დოკუმენტი არის NATO-ს კომუნიკეში აღნიშნული, რომ შალმიშერის დოკუმენტის შესრულება არის NATO-ში გაწევრიანების გზა. ზოგადად დიდი მნიშვნელობა ამარჩევნებს, რომ ეს კრიზისი, რომელიც დაიწყო 2020-ის შემდეგ, რაც შეიძლება მალე დამთავრდეს. ამიტომ თქვენ აპარატურა ეს რომ ხარ დაგვიჭიროს რომ რაც შეიძლება მეტი საერთაშორისო დამკვირვებელი ჩამოვიდეს ამარჩევნებზე. დიდი მადლობა გადაგვიხადა ქართველ ხალხს ნატოს სახელით ავღანეთის სამშვიდობო მისიაში მონაწილეობისთვის. ასევე აღვითქვა რომ ახალი სტრატეგიული კონცეფციის ნატოს ახალი სტრატეგიული კონცეფციის საფუძველზე ალიანსის ჩართულობა როგორც საქართველოში ასევე შავი ზღვის რეგიონში კიდევ უფრო მეტად გაძლიერდება. და საქართველო გახდება რა თქმა უნდა ნატოს წევრი. ჯეიმს აპატურაიმ შეხვედრა უკვე გამართა თავდაცვის მინისტრთან ჯუან შერბურჯულაძესთანაც. თავდაცვის მინისტრმა ნატოს გენერალური მდივნის სპეციალურ წარმომადგენელს ქვეყნის სუვერენიტეტის ტერიტორიული მთლიანობისა და ნატოში ინტეგრაციის გზაზე გამოხატული ურყევი მხარდაჭერისთვის მადლობა გადაუხადა. თავდაცვის სამინისტროში გამართულ შეხვედრაზე მხარეებმა ნატო საქართველოს პრაქტიკული თანამშრომლობა საქართველოს თავდაცვის ძალებში მიმდინარე ტრანსფორმაცია და რეგიონში არსებული უსაფრთხოების გარემო განიხილეს. ჩვენ ნაბიჯნაბის მივიწევთ ნატოსკენ, აღნიშნა მან ინსტიტუციური განვითარება, რომელსაც საქართველო მიაღწია ბოლო წლების განმავლობაში, ასევე ის აღმშენებლობა, რაც ჩვენ ჯარის მიმართულებით პრემიერ-მინისტრის მინისტრობის დროს გადავდგით, ის მნიშვნელოვანი ნაბიჯები და ძალიან წარმატებული შეხვედრა ჰქონდა. დღესვე ჯეიმს აპატურაი საგარეო საქმეთა მინისტრ დავით ზალკალიან შეხვდა მოლაპარაკებებისას. მთავარი თემა საქართველოს ნატოში ინტეგრაციის პროცესი და ქვეყანაში მიმდინარე რეფორმები იყო. დავით ზალკალიანის თქმით, შეხვედრაზე კიდევ ერთხელ აღინიშნა, რომ საქართველო აუცილებლად გახდება ნატოს წევრი. განვიხილეთ ნატო საქართველოს ურთიერთობის ყველა ძირითადი მიმართულება. პირველ რიგში უაღრესად პოზიტიურად შეფასდა ბოლო სამიტი და ბოლო სამიტზე მიღებული გადაწყვეტილებები საქართველოსთან დაკავშირებით. განვიხილეთ ასევე ოკუპირებულ ტერიტორიებზე შექმნილი სიტუაცია, ის საფრთხეები, რომელიც მომდინარეობს ოკუპირებული ტერიტორიებიდან. ვისაუბრეთ ზაზა გახელაძის უკანონო დაკავების ფაქტზე და მიუღებლობაზე.